მოგესალმებით. პირველ რიგში დავიწყოთ დღევანდელი დღის ერთ-ერთი მთავარი თემით, რაც ეხება კონგრესში, ანუ ამერიკის კონგრესის ქვედა პალატაში საქართველოს მხარდაჭერის აქტის მიღებას. იგი გადაეგზავნება უკვე სენატს, შემდეგ პრეზიდენტი მოაწერს ხელს. მოკლედ რომ გვითხრათ აი ამ აქტის მნიშვნელობის შესახებ და რითია ეს კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი. მოგესალმებით გურამ. დღეს ჩვენ დილიდან ფაქტიურად მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ საზოგადოებისთვის განგვემარტა კარგად კომუნიკაციის საშუალებით, რომ თუ რას ნიშნავს მხარდამჭერი აქტი, რომელიც დღეს კონგრესმა დაამტკიცა და კენჭი უყარა. ეს არის უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური გზავნილი საქართველოსთვის. ეს კიდევ ერთხელ ხას უსვამს საქართველოს სანდოობას, თუ როგორი სანდო პარტნიორი არის საქართველო ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. და გარდა იმისა, რომ ეს არის პოლიტიკური ძლიერი გზავნილი, ასევე დოკუმენტი არის შედეგზე ორიენტირებული. ანუ ჩვენ დოკუმენტი, როდესაც ხელს მოაწერს პრეზიდენტი, გაივლის სენატს, შემდეგ პრეზიდენტი ხელს მოაწერს, ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ ამ ყველაფრის შემდეგ უკვე გარკვეული შედეგები იქნება. და რაში გამოიხატება ეს შედეგი? ძალიან ყოვლისმომცველი დოკუმენტი არის. თქვენ გაეცანით, თქვენც რამდენადაც გავიგეთ, თქვენც ჰქონდათ გარკვეულ შინაარსზე საუბარი. რა არის აქ? ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მიმართულება არის დოკუმენტში ასახული, მაგრამ შედეგებზე როდესაც გვაქვს ლაპარაკი. პირველი, ეს არის სანქციების ნაწილი. როდესაც დოკუმენტის მიხედვით მოუწოდებენ სანქციები დაუწესონ იმ პირებს, რომლებიც რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე უფლებებს არღვევენ, და იქ არის კონკრეტულად ვადებიც კი გაწერილი, რომ ადმინისტრაციამ ანგარიში უნდა ჩააბაროს დარღვევებთან დაკავშირებით. მეორე არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი თავდაცვისა და უსაფრთხოების ნაწილში, როდესაც კონკრეტულად ავალებს შესაბამის უწყებებს, რომ შეიმუშავონ ხუთწლიანი სტრატეგია. და ეს ნიშნავს იმას, რომ მიუხედავად ისა, რომ ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან თავდაცვისა და უსაფრთხოების ნაწილში ძალიან მჭიდრო და აქტიური თანამშრომლობა გვაქვს, ეს კიდევ ნიშნავს იმას, რომ სხვა საფეხურზე გადადის ეს თანამშრომლობა და ეს კავშირები. და მესამე არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, გასათვალისწინებელი ჩვენთვის, ეკონომიკა და სავაჭრო ურთიერთობები. ანუ ჩვენ საუბარი გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან გარკვეულ ეტაპზე ვართ მოლაპარაკების თავისუფალ ვაჭრობასთან მიმართებაში. ეს დოკუმენტი კიდევ ერთხელ ხას უსვამს, რომ სავაჭრო მოუწოდებს შესაბამის წარმომადგენლებსა და უწყებებს, რომ მოლაპარაკებები გაგრძელდეს თავისუფალ ვაჭრობასთან დაკავშირებით, რაც ასევე არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს აქტი მიიღებს კანონის ძალას პრეზიდენტის ხელმოწერის შემდეგ, მისი მოქმედება ვრცელდება 2019 და 2020 წლებზეც, რაც ნიშნავს, რომ იქ საუბარი არის, რომ ამერიკის დახმარება ეს უნდა გაიზარდოს, რომ კონგრესს გააქვს შეგრძნება იმისი, რომ საქართველო მნიშვნელოვანი ქვეყანა. ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ შიდა პოლიტიკური ძურები, საარჩევნო წელი, რომელიც არის ამერიკაშიც და საქართველოშიც, ქვეყნებს შორის სტრატეგიულ ურთიერთობაზე არ იმოქმედებს და ეს მხარდაჭერა გადავა შემდეგ ეტაპზე? ქვეყნებს შორის სტრატეგიულ თანამშრომლობას ისიც განსაზღვრავს, რომ ამ შემთხვევაშიც კი ეს არის ორპარტიული მხარდაჭერა, ასე ყოველთვის ასე იყო ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. ეს დოკუმენტიც, რომელიც თავისი ბუნებით არის კიდევ იმიტომ მნიშვნელოვანი, რომ დამოუკიდებლად საქართველოზე არის მხოლოდ მიღებული ეს მხარდამჭერი აქტი და ორპარტიული მხარდაჭერა არის. და რა თქმა უნდა, ეს არის მომავალზე გათვლილი, იგივე ის ხუთწლიან სტრატეგიაზე არის ლაპარაკი, როდესაც ავალებს შესაბამის უწყებებს ხუთწლიანი სტრატეგია შეიმუშაოს თავდაცვისა და უსაფრთხოების ნაწილში. ანუ ეს არის მომავალზე გათვლილი. და რა თქმა უნდა, ჩვენი კავშირების ორ ქვეყანას შორის არსებული ის თანამშრომლობა და მჭიდრო კავშირები, რაც არის და სტრატეგიულ დონეზე არის ჩვენი ურთიერთობა, ეს რა თქმა უნდა მომავალზეც არის გათვლილი. აქვე მინდა ერთი რამ დავამატოთ. ძალიან დიდი აქცენტი არის და ეს ბუნებრივი არის რეზოლუციაში.
ambiciaze და ეს წორი არის, რა თქმა უნდა, დღეს ვნახეთ ჩვენ ეს შედეგი და დღეს უყარეს კენჭი და კარგი არის რომ ამდენს საუბრობთ ჩვენ ამასთან დაკავშირებით და საშუალება გვაქვს, მაგრამ მაინც მინდა ერთ რამეს გაუსვა ხაზი. თუნდაც ეს ერთი კვირა რომ ავიღოთ. მე ვერ მოусვინე თქვენს შესავალს და ამიტომ თუ ვიმეორებ ამ ინფორმაციას კიდევ ერთხელ მინდა ჩემი ასე ვთქვათ პოზიცია გამოვხატო. ერთი კვირა რომ ავიღოთ, ხო? როგორ დაიწყო თუნდაც ეს ერთი კვირა. ორშაბათს ჩვენ მქონდა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დღე, საგარეო მიმართულებებზე მაქვს ლაპარაკი. ორშაბათს ხელი მოეწერა ბრიტანეთსა და საქართველოს შორის სტრატეგიულ პარტნიორობასა და თანამშრომლობის შეთანხმებას. მნიშვნელოვანი ფაქტი იყო ძალიან. სამშაბათ საქართველოში გაიხსნა აბრეშუმის გზის ფორუმი, სადაც მონაწილეობა მიიღო 60 ქვეყნიდან 2000-მა მონაწილემ და ესე ძალიან მასშტაბური ფორუმი იყო და მეთანხმებით. ოთხშაბათი, ანუ დღეს მხარდამჭერ აქტს უყარა კენჭი კონგრესმა და ამის მნიშვნელობაზე უკვე ვისაუბრეთ. ანუ რისი თქმა მინდა ამ ყველაფრით, ხო, უბრალოდ შევაჯამო, მაგრამ რახან დრო ცოტა გვაქვს, ამით მეგონი ნათქვამია ყველაფერი. ამიტომ მეგონია რომ ეს საკითხები ცდება ერთგვარად რაღაცა შიდა პოლიტიკურ ინკლავობას. და ამის და მიუხედავად ჩვენ ვერ ხედავთ ძალიან რბილად რო ვთქვათ ერთგვარ რაღაც სიხარულს, ენთუზიაზმს, ნუ თუ არ შეიძლება არსებობდეს ქვეყნიში კიდე რაღაცა საკითხები, რომელიც ამ პოლიტიკურ ოპონირებას ერთგვარად დაძლევდა და ყოველას ერთნაირად, ყოველა ერთნაირ მნიშვნელობას და შეფასებას გააკეთებდა. მოკლედ რო გითხრათ ამის შესახებ, რო ჩვენ ჩავთოთ ამაზეც გეტყვით და შიდა კინკლაობაზეც გეტყვით აუცილებლად, მაგრამ ნახეთ ფონიც რომ ნახოთ, გარე ფონიც რომ ნახოთ, ხო, რის ფონზე ხდება ეს ყველაფერი? ყველა ქვეყანას აქვს ძალიან დატვირთული პოლიტიკური დღისწესრიგი. პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებს, მაგრამ ასეთი მნიშვნელოვანი მხარდაჭერი აქტი მიიღეს. ბრიტანეთში ბრექსიტიდან გამომდინარე და ბუნებრივია რომ მათ აქვს თავისი დღისწესრიგი საკმაოდ დატვირთული ასევე, მიუხედავად ამ ყველაფრისა ეწერება სტრატეგიულ, მიუხედავად ისა რომ ეს დაკავშირებული არის ბრექსიტთან, რა თქმა უნდა, მაგრამ სტრატეგიულ დოკუმენტს ეწერება ხელი. ანუ რისი თქმა მინდა ის რომ მიუხედავად იმისა რა ფონიც არის თვითონ იმ ქვეყნებში, სადაც ასეთ ყურადღებას აქცევენ საქართველოს, მე მგონი ესეც არის სალსახად აღსანიშნავი. ახლა შიდა კინკლაობას რაც შეეხება, მე გასულ კვირასაც თქვი, არ ვიცი ესრებოდნენ თუ არა სესიაზე წესით უნდა ყოფილიყვნენ ოპოზიციის წარმომადგენლები თუ არა, მინისტრის საათი როდესაც ჰქონდა, ბატონი ზალკალიანის მოსმენას გულისხმობ. ახალი ჩამოსული ვიყავი ნატო საპარლამენტო ასამბლეიდან და ზუსტად ჩემი გამოსვლის დრო როდესაც მოვიდა, ასევე ნატო საპარლამენტო ასამბლეაზე ძალიან შედეგიანი ვიზიტი ჰქონდა დელეგაცია ზოგადად და იქაც არაერთი მნიშვნელოვანი გზავნილი გაჟღერდა და გახმოვანდა და ზუსტად ამ კონტექსტში ვუთხარი, რომ არ შეიძლება როდესაც არის ისეთი თემები, არ შეიძლებაზე არ არის ეს მათინება არის, მაგრამ გასაკვირი არის, როდესაც ქვეყნისთვის მნიშვნელოვან თემებზე, ქვეყნის წარმატებაზე არის ლაპარაკი და უბრალოდ ამას არ აღიარებ, რომ ეს ასეა. დღევანდელი შემთხვევაც იგივე არის. მე წინა კვირასაც ვთქვი, ეხლაც იგივეს ვამბობ და იგივე პოზიცია მექნება და ის რაღაც კრიტიკა, გაურკვეველი კომენტარები მოვისმინე მე რამდენიმე ოპოზიციის წარმომადგენლის მხრიდან. კრიტიკა თუნდაც ამ რეზოლუციასთან დაკავშირებით გამეორება არც მინდა, იმიტომ რომ რაღაცა სასოწარკვეთილები არიან თუ რა, არ ვიცი, უბრალოდ ამ რეზოლუციასთან დაკავშირებით შეიძლებაც რომ შეგიძლია რაღაცა კრიტიკული მოძებნო, აქ უკვე ძალიან ცუდად არის ალბათ საქმე. შეუძლიათ აღიარონ ის, რაც ქვეყანაში კარგი ხდება, ქვეყნისთვის კარგი ხდება, ეს ნამდვილად დასაფასებელი და ნამდვილად ხისაბსარი არება. მადლობა, ჩვენ გადავიდეთ.